ვიკა მითხარი თუ ყოფილა კასტინგებზე და საერთოდ ისეთი რაღაც როდესაც მონაწილე გამოდის და ძალიან გიჩუყდება გული და ერთი სული გაქვს ძალიან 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 ჩაეხუტო. როგორ არ ყოფილა ვანიკო, ხო კარგად გახსოვ ძალიან. ძალიან თბილები და საოცრად ტკბილები. მომღერალთა დუეტი კათარზისიდან. შეიძლება წარმოგვიდგინეთ თქვენ კათარზისის დუეტი. კარგი დგისმენ. გეკითხათ რომ აი ძალიან მიყვარს. უბრალოდ მეტყვი რომ ძალიან ამიჩუყდა გული. არ გვეგონა ჩვენ თუ ამ ასაკში რაიმე ბედნიერების მომსწრე გავხდებოდით. თურმე შეიძლება იყო მოხუცი. გქონდეს ბევრი ჭაღარა. მაგრამ ხალხს მაინც უყვარდე და შენი სიმღერა სიამოვნებდე. ჩვენ ახლა ვართ ნახევარფინალში. ერთი სული გვაქვს, როდის წავდგებით მაყურებლის წინაშე, კვლავ ვასიამოვნოთ სიმღერით და ჩვენც ვისიამოვნოთ. ჩასე მომღერალთა დუეტი კათარზისიდან. სრადა ნიკოლავ მესიჩოც ზამთარია მათოს ნათელი შენ კი გადი დარეკია ხრობელი რომ ურასებ მადეს ძალიან დიდი მადლობა ამ ყოლაფრისთვის. ძალიან დიდი სიტყვა მოდის. ყველგან ნამდვილად იმსახურებთ ესეთ ოვაციებს და ესეთ აპლოდისმენტებს.
და ჟიურის ხოვა შეფასება როგორ შეაფასებთ? სოფო, ისმენთ. სოფო, ძანდით. კარგად დავანახოთ ხალხს, როგორი კარგი. სოფო, შეგიძლია რამე გითხრა? არა, ჩაულებრივი იყო, მართლა ძალიან ლამაზი ნომერი იყო. რა ვიცი, გულის ამაჩუყებელი კიდევ ერთხელ და ძალიან მომეწონა თქვენი დუეტი, რომ აი სცენაზე რო გახართ, გარდა იმისა, რომ კარგად მღერით, ასევე ერთმანეთს გრძნობთ და იქ რაღაცა გადალაპარაკებაც კი ჰქონდათ დუეტის დროს. ამიტომ მართლა ეს იყო არაჩვეულებრივი მომენტი. დიდი მადლობა, გეგა. არა, ჯერა ქიყავით. მეც მადლობის მეტი რამე თქვის რეალურად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიუხედავად თქვენი ძალიან დასაფასებელი ბევრი ჭაღარისა ყოველას ისევ გვაძლევთ მაგალითს, გვისახავთ იმეც და ყველა ამდე ხალხს შუქნით თქვენ სიყვარულს. ძალიან დიდი მადლობა. ვანო გისმენთ? არა, ჯერ არ უნდა შეგვაფასოს. ჯერ არ წაგვიდეთ. მინდა გითხრათ, რომ სულ მოუთქმელად ველოდი თქვენს გამოსვლას, ოღონდ მართლა და პირდაპირ გეტყვით, რომ თქვენ ხართ საუკეთესო ბებიები მთელ სოფლიოში. მართალია! დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჟიურის პეკინ მაყურებელს მიმართავ. თუ გსურთ რომ ეს ადამიანები იხილოს ფინალში დაურეგეთ მარტის, ჯეოსელის და ბილაინის აბონენტებმა ნომერზე 910-6. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ 6 კონკურსანტები ხილეთ. წინ შოუს ყველაზე დიდი და საინტერესო ნაწილი გელოდებათ, არ გადართოთ, რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. Groupie Our Style. ნახევარ ფინალში ბევრი ჰიპ-ჰოპის ჯგუფი არ გადასულა. გადავიდა მხოლოდ ერთი და ეს არის Groupie Our Style. ცირა კუპრაშვილი. გრძნობით ხატავ, ემოციით ხატავ და ყოველი ჩემი ნახატი არის მაგიური. მარი აკობია.